ვესაუბრებით ამ მრჩევლებს, ეს არის ცენტრალური საარჩევნო კომისიის ინიციატივა, რომელიც საოლქო საარჩევნო კომისიების მოსახლეობასთან შეხვედრებს ითვალისწინებს. კამპანიის ფარგლებში ნომერ 33 ბოლნისის საოლქო საარჩევნო კომისიის წევრები მოხალისეებთან ერთად ამ მრჩევლებს შეხვდნენ და მიაწოდეს ინფორმაცია 2020 წელს გასამართ საპარლამენტო არჩევნების, ამ მრჩეველთა უფლებებისა და იმ სერვისების შესახებ, რასაც საარჩევნო ადმინისტრაციას თავაზობს ამ მრჩევლებს. გაეცნენ ამ მრჩეველთა მონაცემების ერთიან სიაში გადამოწმების მიზნით შეთავაზებულ ელექტრონულ სერვის, რის მეშვეობითაც ყველა ამ მრჩეველს შეუძლია მარტივი აპლიკაციის მეშვეობით გადაამოწმოს საკუთარი თავი ამ მრჩეველთა ერთიან სიაში. საარჩევნო ადმინისტრაცია მიზნად ისახავს ამ მრჩევლის ინფორმირებას და ცნობიერების ამაღლებას საარჩევნო პროცესებთან დაკავშირებით. ცენტრალური საარჩევნო კომისიის მიერ ორგანიზებულ კამპანიაში ვესაუბრებით ამ მრჩეველს, აქტიურად ჩაერთო ბოლნისის საოლქო საარჩევნო კომისია, ან შული პროექტი ითვალისწინებს მოსახლეობის ინფორმირებულობას და ცნობიერების ამაღლებას საარჩევნო პროცესებთან დაკავშირებით. აღნიშნული პროექტი ჩატარდა ორ ეტაპად. პირველი ეტაპის ფარგლებში ბოლნისის საოლქო საარჩევნო კომისიის წევრები მოხალისეებთან ერთად შეხვდნენ ამ მრჩევლებს ქუჩაში, როგორც ქალაქ ბოლნისში, ასევე ეთნიკური უმცირესობებით დასახლებულ სოფლებში და მიეწოდათ ინფორმაცია იმ სერვისების შესახებ, რასაც საარჩევნო ადმინისტრაციას თავაზობს ამ მრჩევლებს. ასევე გაეცნენ ამ მრჩევლთა მონაცემების გადამოწმების ელექტრონულ აპლიკაციას, რომლის მეშვეობითაც თითოეულ ამ მრჩეველს აქვს შესაძლებლობა საკუთარი მონაცემები გადაამოწმოს საარჩევნოთა ერთიან სიაში. აღნიშნული პროექტის ფარგლებში საოლქო საარჩევნო კომისიაში შემაჯამებელი საჯარო საინფორმაციო შეხვედრა გაიმართა, სადაც ამ მრჩეველმა მიიღო დეტალური ინფორმაცია არჩევნებისა და საარჩევნო ადმინისტრაციის საქმიანობის შესახებ, თუ რა ხორციელდება იმისთვის, რომ ამ მრჩეველს ჰქონდეს შესაძლებლობა ხელმისაწვდომ გარემოში შეასრულოს საკუთარი მოქალაქეობრივი ვალი. გაიგოს რა კეთდება საარჩევნო პროცესების ეფექტურად განხორციელებისთვის და დახმარების მიზნით, შეუძლია მიმართოს საოლქო საარჩევნო კომისიას. საჯარო შეხვედრა გაიმართა ბოლნისის საოლქო საარჩევნო კომისიაში, სადაც მონაწილეებს დეტალურად მიეწოდათ ინფორმაცია არჩეულთა საარჩევნო უფლებების შესახებ და იმ ღონისძიებების შესახებ, რასაც ცენტრალური საარჩევნო კომისია სწავლების ცენტრთან ერთად ახორციელებს საინფორმაციო საგანმანათლებლო პროექტებთან დაკავშირებით. აღნიშნული პროექტი გვაძლევს შესაძლებლობას ჰქონდეს უშუალო და უფრო ახლო კომუნიკაცია ამ არჩეულებთან.